ცხოვრებაში დგება მომენტი, როდესაც მზად ვარ სერიოზული ნაბიჯი გადავდგათ. ნაბიჯი, რომელიც მთელ ჩვენს ცხოვრებას ცვლის. მზად ვარ ჩვენი დარჩენილი სიცოცხლე იმ ერთადერთ დაუკავშიროთ. მაგრამ არსებობს იმედგაცრუება. ხანდახან ყველაფერი ისე არ ხდება, როგორც ჩვენ გვიგმავთ. რჩება ლამაზი მოგონებები, რომლებიც ყოველთვის გვემახსოვრება. პირველი შეხვედრა. დანახვისთანავე ხვდები, რომ ის არის, ვინც ყოველთვის გეყვარება. ერთად გატარებული დრო, ბედნიერებით სავსე წუთები. ერთმანეთთან გატარებული გიჟური მოგონებები. პირველი დაბადების დღე. ტკბილ მოგონებებს კი წარარი ამომაცვლის. ხვდები, რომ შენი ცხოვრება მის გარეშე აზრს გარკავს. მაგრამ მართლაც, ყველაფერი ისე არ ხდება, როგორც ჩვენ გეგმავთ. შენ კი, თუ ჩვენი პერსონაჟებით შეყვარებული ხარ ავტომობილებზე და ვიდეოში დრიფტის სანახაობა დაგაკეთა. 2 მაისს, ქუთაისში, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. დასავლეთის დრიფტის ფედერაცია წარმოგიდგენს სამოყვარულო დრიფტის გრანდიოზულ შეჯიბრს. ასევე დრიფტ შოუს პროფესიონალი დრიფტერების შესრულებით. შეჯიბრის გენერალური სპონსორია ფიქტესტი. ღონისძიების პარტნიორი ქალაქ ქუთაისის მერია. 2 მაისს, ყველა ავტომობილი პარლამენტსთან.